კაცური ლოგიკა ნაწილი 2. ჯიგრები ხართ, ვიდეო დაალაიქ. უთხარი, არ დაალაიქოთ, გთხოვთ. აი. ჩამაღრთო. დავიწყოთ კითხვა პირველი. რა მოხდება თუ კი სახლში გადადებული 100 ლარიანი გაქრება? ზებნას დავიწყებთ. მართალია. ისევ ვაზისუბნის მარშრუტკას გავაყოლებთ მშობლებთან და დაუტოვებ იქ. გიო. კითხვა ნომერი 2. რა დაჯდა შენი დეითი პირველი? რომელი პირველი დეითი? მთელ სამეზობლოსთან ერთად რო წამიყვანე და ლაფშა მაჭამე? ეგ იყო? მერე მე გადავიხადე ეგ 30 ლარი. სულ 40 ლარი მქონდა მესასწორში. ამას რატო ვაჭამე? წავსულიყავი, ლუდი დამელია ბიჭებთან ერთად აჯობდა. კაროჩე, თავიდანვე შევცდი რა. შენ ვიდეო დაალაიქე. ფართ სამი რომ მოვხოტოთ გიჟი და გამოგვიწერე. ცუდი ყოფილა ხალხო ჩახშობა. კითხვა ნომერი 3. რა ჯდება შენი შენახვა ლალი? თვეში? შილაკი 50 ლარი საშუალოდ, დიოდი 70 ლარი დაახლოებით, თმას თუ გავიკეთებ, რავი 30 ლარი. მაგაში მომოწმებ ახლა ფასებში? არაფერი, უბრალოდ მართალი ხარ. ამდენი ჯდება ცოლის შენახვა. ასე რომ სანამ ცოლი არ მოგიყვანიათ, დაფიქრდით, არ მოიყვანოთ. ხალხო მიშველეთ. ქმარი მახრჩობს. ფართ სამი, 6000 ლაიქზე. და გამოგვიწერეთ. არ დაალაიქოთ ხალხო გთხოვთ. <laughs> დაალაიქე რომ ვაჯობოთ ქალებს. კაცური სოლიდარობა მინდა.